SMS სექტორი ხელისუფლებას მოუწოდებს 9 რეკომენდაციაზე ეფექტიანი ნაბიჯები გადადგას და უარი თქვას ფასადურ ცვლილებებზე. სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციების შეფასებით, რეალური რეფორმების გარეშე ქვეყანა ევროინტეგრაციის შემდგომ ეტაპზე ვერ გადავა. შესაბამისად, არ გაიხსნება მოლაპარაკებები გაწევრიანების შესახებ. Არასამთავრობოებს რეფორმების დღის წესრიგის კონკრეტული გეგმა აქვთ, რომლის პრეზენტაციაც ცოტა ხნის წინ დასრულდა. ანტიკორუფციული რეფორმის ხედვა წარმოადგინა საერთაშორისო გამჭვირვალობამ, რომელიც ასევე არის 9 ნაბიჯს შორის. ორგანიზაციაში ამბობენ, რომ ბრიუსელის მოთხოვნის საპასუხოდ ინიცირებული საკანონმდებლო პაკეტი არ ითვალისწინებს ევროკომისიისა და ვენეციის კომისიის კრიტიკულად მნიშვნელოვან რეკომენდაციებს. როგორი უნდა იყოს 9 ნაბიჯის შესრულების გეგმა, მესამე სექტორის მოსაზრებებით გიორგი კიკაბიძე გვერდდება. Მესამე სექტორი კონსტრუქციული თანამშრომლობისთვის მზადყოფნას გამოთქვამს, როგორც არასამთავრობო ორგანიზაციებში განაცხადეს, მნიშვნელოვანი ახლა საერთო მიზნისთვის გაერთიანება და ისინი მზად არიან მათ შორის დიალოგისთვის ხელისუფლებასთან. ცოტა ხნის წინ გაიმართა პრეზენტაცია იმის შესახებ, თუ როგორ უნდა შესრულდეს ევროკავშირის 9 ნაბიჯი. ჩვენი რესპონდენტები განმარტავენ, რომ მნიშვნელოვანია მიმართულებით ხელისუფლებამ კონკრეტული ნაბიჯები გადადგას, არასამთავრობო ორგანიზაციებმა შემუშავეს 40 გვერდიანი დოკუმენტი და ამ დოკუმენტში დეტალურად არის აღწერილი ის რეკომენდაციები, რომელიც უნდა გაითვალისწინოს მათ შორის ხელისუფლებამ, რათა ჩვენი ქვეყნისთვის წლის ბოლოს მოლაპარაკებების ეტაპი გაიხსნას. ფორმულას რესპონდენტები მაინც აქცენტს აკეთებენ ხელისუფლების ნებაზე, ამბობენ, რომ პოლიტიკური ნების არარსებობის შემთხვევაში ეს 9 რეკომენდაცია, 9 ნაბიჯი ვერ შესრულდება. დასგულისხმობს თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები, ამას ძალიან კარგად განმარტავს ეუთოვდირი, სადაც საუბარია, რომ წინა საარჩევნო პერიოდი, არჩევნების დღე და არჩევნების შემდგომი პერიოდი მართოს თანასწორად არ ხდებოდეს, მაგალითად ამორჩეულზე, ოპოზიციონერ კანდიდატებზე და სხვაზე ზეწოლა, დაშინება და ასე შემდეგ. მნიშვნელოვანია, რომ იყოს მკვეთრი ზღვარი ხელისუფლებასა და მართლ პარტიას შორის და არ მოხდეს ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საარჩევნო ადმინისტრაცია იყოს დამოუკიდებელი. მათ შორის საუბარია იმაზე, რომ ის წესი, რომელიც ახლახანს მიიღო პარლამენტმა, არ არის თავსებადი ეუთოდირის და ვენეციის კომისიის ბოლო რეკომენდაციებთან. ჩართული ვართ ინფორმაციის წინააღმდეგ ბრძოლის ნაწილის მომზადებაში, ისევე როგორც დეპოლარიზაციის ნაწილის მომზადებაში, ჩვენი წვლილისევითაც ასევე ოლიგარქიზაციაზე, საგარეო პოლიტიკის თანხვედას და სხვა თემებზე, ისევე როგორც სხვა ორგანიზაციები. ანუ ეს არის ძამში კოლექტიური ძალისხმევა. რა შეეხება კონკრეტულ მოთხოვნებს, ევროკავშირმა განსხვავებით თავიდან გამოქვეყნებული 12 ხედვისა, რომელიც ახალი იყო და საკმაოდ ზოგადი იყო, ახლა საკმაოდ კაფეოდ ჩამოაყალიბა თავისი ხედვა მერვე თემასთან დაკავშირებით. ჩვენ ვაპირებთ, რომ ეს თემები გავავრცოთ მათ შორის, იგივე დეპოლარიზაციის კუთხით, ეს ეხება როგორც თანამშრომლობის დაწყებას მნიშვნელოვან საკითხებზე პარლამენტის ფარგლებში, მაღალი კვორუმის შემოტანას იქ, სადაც მნიშვნელოვანი თანამდებობის პირები ინიშნებიან. სასამართლო რეფორმა, რა თქმა უნდა, არის ძალიან ფართო და კომპლექსური საკითხი. საქართველოში არსებული პრობლემები და გამომდინარე ძალიან ბევრი რამ არის შესაძლებელი. ერთ-ერთი ყველაზე საკვანძო ეხება მოსამართლეების, მაღალი თანამდებობის მქონე მოსამართლეების კეთილსინდისერების შემოწმებას. უნდა შემოწმდეს მაღალი თანამდებობის მქონე მოსამართლეების კეთილსინდისერება, ანუ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრების, უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების და საქართველოს ყველა სასამართლოს თავმჯდომარეების კეთილსინდისერება. ბუნებრივია, აქ არ მთავრდება ეს და ჩვენ გავაგრძელებთ მონიტორინგს პროცესის და რეგულარულად მიავწვით ინფორმაციას ყველას, ვისაც გაინტერესებს, როგორ სრულდება ეს 9 ნაბიჯი. რა შეეხება ზოგადად თანამშრომლობას, აქაც ითქვა დღეს და კიდევ ერთხელ გავმეორდები, რომ ჩვენ მზადდა ვართ თანამშრომლობ ნებისმიერ პოლიტიკურ ძალასთან, რომელსაც სურვილი აქვს, რომ საქართველოს გახდეს ევროკავშირის წევრი ქვეყანა. 9 ნაბიჯს შორის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ეხება ანტიკორუფციულ ბიუროს. როგორც იცით, ხელისუფლებამ ამ მიმართულებით არაფერი არ გააკეთა. შეიქმნა ანტიკორუფციული ბიურო, თუმცა მას არ გააჩნია შესაბამისი ბერკეტები და ის ვერ გამოიძიებს იმ მნიშვნელოვან კორუფციულ სქემებს, რომელშიც არიან მხილებულები, მათ შორის ხელისუფლების მაღალი თანამდებობის პირები. გარდა ამისა, მაგალითად, როგორც იცით, ამ კორუფციული ანტიკორუფციული ბიუროს ხელმძღვანელი არის ის პირი, რომელიც არის დაკავშირებული ხელისუფლების ბასთან. ამ შემთხვევაში ლაპარაკია რაჟდენ კუპრაშუზე, მას არ აქვს ისეთი ბერკეტები, რომელიც გულისხმობს მაგალითად დაკავებას კონკრეტული პირების, რომელმაც ჩაიდინა სავარაუდო დანაშაული. ამ საკითხთან დაკავშირებით დღეს ბრიფინგი გაიმართა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოში, როგორც არასამთავრობო ორგანიზაციაში განმარტეს, ხელისუფლება ამ მიმართულებით პასიურობს და შესაბამისად ვერ სრულდება ეს მნიშვნელოვანი რეკომენდაცია და ნაბიჯი, რომელიც გულისხმობს დამოუკიდებელი ანტიკორუფციული ბიუროს ჩამოყალიბებას და შექმნას. სამწუხაროდ ეს პაკეტი ვერანაირად ვერ პასუხობს იმ მოთხოვნებს, რომელიც საქართველოს ევროკომისიამ და ვენეციის კომისიამ
გაუდგინა. რიგი მიმართულებებით აქ არის უკან გადადგმული ნაბიჯიც კი. ეს ცვლილებები კვლავ არ მოიცავს იმ მთავარ საკითხებს, რომელსაც ჩვენ წლების განმავლობაში ლობირებთ, მაგრამ რაც უფრო მთავარია, ევროკავშირი მოითხოვდა და ვენეციის კომისია, რაც გულისხმობს ანტიკორუფციული ბიუროსთვის ერთი საგამოძიებო ფუნქციის დამატებას, რომში მან შეძლოს მაღალი დონის კორუფციის გამოძიება, და მეორე მისი ხელმძღვანელის პოლიტიკური ნეიტრალიტეტის უზრუნველყოფა. ანუ ის კვლავ უნდა დაინიშნოს პრემიერ-მინისტრი, კვლავ ინიშნება პრემიერ-მინისტრის მიერ და ბუნებრივია, რომ ეს მინიმუმ უხერხულობას ქმნის. დამოუკიდებლობის ხარისხი არ იზრდება სამწუხაროდ ანტიკორუფციული ბიუროსთან. თუ არ იქნება ეს უფრო დამოუკიდებელი, ის ვერ შეასრულებს ვერანაირ ფუნქციას. ვენეციის კომისია ითხოვს, რომ პარლამენტმა დანიშნოს ანტიკორუფციული ბიუროს უფროსი და არა პრემიერ-მინისტრმა. აქ ამ მხრივ არანაირი მცდელობა არ არის. ახლა ყველაფერი ბუნებრივია ხელისუფლებაზია დამოკიდებული, როგორ შეასრულებს მართველი გუნდი მცხრა ნაბიჯს, რომელიც გაუწერეს ჩვენს ქვეყანას ევროკავშირმა. როგორც იცით, რამდენიმე მიმართულებაზია ლაპარაკი, თუმცა ხელისუფლება, როგორც ცნობილია, ძირეულ რეფორმებს რამდენიმე მიმართულებით საერთოდ არ აპირებს, რაც ბუნებრივია ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან შეშფოთების საგანია.